კაროჩე, ძმებო, მოგესალმებით. ღამის 3 საათია და 2810 კოინი დავითრიე რა, მოკლედ რა. პატარა მინი ოპენინგს გავაკეთებ. მესისი, აი თუ დამიგდო 2800 კოინში მესი, კრუიფი ან რობერტო კარლოსი. ამ სამიდან ყველაზე მეტად, ნუ ხო, ეს სამი მინდა იტოგში რა. კაროჩე, დაალაიქეთ ეს ვიდეო, მოკლე ვიდეოა, მაგრამ ნუ გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი. წავიდა პირველი 900-იანი ეგრევე. ხო, გეტყვით, რომ ჩემმა ძმაკაცმა მიჯიგრა ესეც, ჩემ სახელზე გახსენი იქნება და დაგიგდოსო და თუ დამიგდო აი მესი, კრუიფი ან რობერტო კარლოსი იქნება რაღაცა სასწაული, ოღონდ მართლა. აი ამ სამიდან რომელიმე მინდა, ნუ პირველში არაფერი და სამწუხაროდ არ ვიცი, თუ რამე არ დააგდო, ვერც დავდებ ამ ვიდეოს ძმა. 1910 კოინი. Let's go. აი ამ სამიდან რომელიმე გთხოვ რა, მესი, კრუიფი ან რობერტო კარლოსი. აი ძალიან გთხოვ. 900-იანი, მოდი ესე გადათამაშებები გავუკეთოთ. პეს 21-ში როგორც ვაკეთებდი ისე. წავიდა, let's go. ბიჭო, ბიჭო, კაუ ერთი წამი ღამის 3 საათია ძმა, არ ჩამმივარდნენ. გთხოვ რომელი? რობერტო კარლოსი, ჩემი დედას მისაღარ ვაიმე, გავკრიჭავ ეხა. აუ, როგორ არ შემია ემოციის გამოხატვა ძმა, ღამის 3 საათია, ბიჭო, არ ჩამომივარდნენ ჩემი რობერტო კარლოსი. აუ, გიო გენაცვალე, გიო მიყვარხარ, გიო. გიო ძალიან მიყვარხარ ძმა. რობერტო კარლოსი გავწურე ბიჭო. აი ეგრე, ვაიმე, ბრავ კანკალებ ჩემი, არ ჩამომივარდნენ მაღლითად, თორე დამეცრება. იტოგში, კაროჩე, ამას თუ ან კრუიფი ან მით უმეტეს მესი თუ მოვაყოლა, იქნება რაღაცა აი პანიკა. დავაი 900-იანი გავუშვათ. ორი წამი. ვახ, ჩემი, დავაი. გთხოვ რა. ეხა რო დააგდოს. არა, ვახ, კაი, ერთ წამ უეჭველი დედა ჩემმა მომწერა, დაიძინე შენი. კაი, ნუ, ოკეი, ოკეი, it's okay. არა უშავს რობერტო კარლოსი გავწურე ბიჭო. აი მაგ სამიდან დედასა ვფიცავარ. აუ, ეხა რას ვიჩალიჩებ იცით? კაროჩე, ფერდინანდ всё, კარგად იყავი ძმა, ფერდინანდ კარგად იყავი, მალდინი წამოვა ცენტრში და რობერტო კარლოსი ლეფტზე. აუ, მერე სტატები უნდა განახოთ უეჭველი, კაი, ეს ასიანიც გავუშვათ ერთი და ეგ არის რა, ნუ აქ არაფერი, მაგრამ რობერტო კარლოსი დავაგდე ბრატ. ნეტა ესე, აი 4000 და 5000 კოინს როცა ვრიცხავ, მაშინ მიმართლებდეს ძმა, ხო არ ღადაობ. გიო, მე ვასები ბრატ, მართლა. იმენა ჩემი ძმა ხარ. იტოგში გიოს გულები გაუსპამოთ რა ყველამ, აბსოლუტურად კომენტარებში. კაი, რობერტო კარლოსს ეხლა მე პრინციპში გატუზოს ნაცვლად დავაყენებ იდეაში, ალბათ. მოდი იყოს, კაი, გატუზოს ნაცვლად და ჯერჯერობით ავტოზე გავაძლიერებ და მერე უკვე ვიდეოს მერე უკვე, კაროჩე, ჩემით გავაძლიერებ რა. სანამდე ადის 105-მდე, 106-მდე არ ადის, ესა ბუსტერი რო დავუთრიო? აა, ერთი რენდომი მაქვს, დავაი აბა. რომელიმე. ნუ agility, ზოგადად მცველს ახასიათებს, მაგრამ კაი, ოკეი. 105-მდე ადის როგორც ჩანს, სტატები მაინტერესებს ამის. ჩემი დედას ფიცავარ, ამას შეხედეთ ხალხო, სპიდი აქვს 103, kicking power-ი 102, სტამინა 100. ვაიმე. ვაიმე. არ მჯერა ბრატ, რობერტო კარლოსი, ანუ ესე ნეტა მაშინ მიმართლებდეს, როცა აი რა ვიცი მართლა წვეთში გრანდიოზულ ოპენინგს როცა ვაკეთებ. კაი, ფერდინანდ, მოკლედ შენ იქნები ზამენაზე. მალდინი იქნება ცენტრში, რობერტო კარლოსი ლეფტზე. არა, ეს ვიდეო უეჭველი უნდა დავდო ბრატ. ნუ მოკლე ვიდეო კი გამომივიდა ძმებო, მაგრამ ეს უეჭველი უნდა დავდო აუცილებლად TikTok-ზეც, YouTube-ზეც. კაროჩე, დაალაიქეთ ეს ვიდეო, ძალიან ბევრი ლაიქები, აი გთხოვთ, გეხვეწებით. გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი. მე კიდე გემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბა-ბაი.